პოლიტოლოგი რა ამას საყვარელიძე უნდა მოვიწვიოთ ლაბირინთში და მასთან ერთად ვისაუბროთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესზე, ვისაუბროთ ოპოზიციის გეგმაზე, უფრო სწორად გეგმის არარსებობაზე, რომლის ძიებაში ვართ ყველა და საერთოდ რადიკალების გზაზე, საით მიდის ოპოზიციის გზა. საღამომშვიდობისა ბატონო, რამის გარჩევნები შედგა, სამი კვირა გავიდა თითქმის და ბევრი ლაპარაკის მიუხედავად რამის დამეჯერებელი მტკიცებულება სერიოზულ დარღვევებთან დაკავშირებით, არ არის ახლა რამ მდგომარეობაშია ოპოზიცია? საწავიდეს ოპოზიცია, როგორ ფიქრობთ? ქუჩაში? ქუჩაში თუ პარლამენტში? არა, მთელი უბედურება ეს არის, რომ ჩვენთან ჩამოყალიბდა მოდელი, რომ თუ ოპოზიცია ხარ, ქუჩაში უნდა იყო. ოპოზიცია პარლამენტში ასეთი პრაქტიკა არ მოს. ბოლოს მაინც პარლამენტში აღმოჩნდებიან ხოლმე და ხომარჯობს რა თავიდან. არა, აღმოჩენაზე არ არის კიდე უფრო დავა ევროპას ბაძავთ ყველაფერში, ხო? უზარმაზარი მოვლენა იყო ყვითელ ჟილეტიანების პროტესტი, მიხსენებათ საფრანგეთში. კარგი ილუსტრაციაა ეს მოვლენა იმისა, რომ მაკრონი არ არის ძლიერი ფიგურა, ხო? დეგოლი არ არის მაკრონი. მაგრამ მაკრონსაც ძურა ვერ უყო ამ გადაწყვეტა მსხვერპლიანი ეს იყო. უმძიმესი შემთხვევები იყო. ხო და პოლიტიკური პარტიები, აი ეს მემარჯვენეები და არ გაკარებიან ამ ხარს უჭერდნენ, მაგრამ არ იყვნენ ჩართული, იმიტომ რომ პოლიტიკოსების ტრიბუნა არის პარლამენტი და არა ქუჩა. მაგრამ ეს ძალები აცხადებენ, რომ ახლა მათი მიზანია, რომ პარლამენტს არ მიცენ ლეგიტიმაცია მათი შესვლით, ისინი დარჩებიან გარეთ და რაც თავარია ქუჩიდან გააგრძელებენ ბრძოლას. თუ გახსენდებათ მსგავსი პრეცედენტი, როცა ოპოზიცია დარჩა ქუჩაში და მიიღო დაწვეს კიდეც. არა, მანდატების დაწვის ბევრი პრეცედენტი გახსენდებათ მათ შორის ჩვენ ისტორიაში, მაგრამ როდესაც ქუჩიდან მიიღო რაიმე შედეგი. მაგით მოვიტანე საფრანგეთში ვერ მიიღეს შედეგი რევოლუციების ქვეყანაა და ნუ მცირე დათმობები კი, მაგრამ თან გაწერილი იყო ისე, რომ კონკრეტულ 25 პუნქტი იყო, კონკრეტულ სითხოვდნენ ფრანგები ხელისუფლება გადადგესო ამას, არის ეს პრაქტიკულად ქუჩიდან რომ დაიძახო სერიოზულ მოვლენა არ არის. ესენი ხელისუფლებასაც არითხოვენ, ხელმეორედ ჩატარდეს არჩევნებიო და ღიმილის მომგვრელი ის არის, რომ ხელმეორედ რო არჩევნები ჩატარდეს, შეიძლება ის 4 ეხლა რო ეთქვიან 4 პარტია ხო გავიდაო, ის 4 პარტიაც ვერ გავა, ეგერთი და სხვა რამ მაინტერესებს მე, თქვენ თუ გაქვთ პასუხი მე არ ისმენთ. ეს არჩევნები თუ ყალბი იყო ოცნების გამარჯვებისთვის, ამ 4 პარტიის პარლამენტში ყოველთვის რატო იყო სწორი? შეიძლება ნაკლები მათი ლოგიკიდან გამომდინარე, უფრო ნაკლები. არა, ნუ ეხლა მეორე მხრივ ამ სერიოზულად თუ გავაანალიზებთ, მათი უბედურება ის არის, რომ ისინი ორიენტირებული არიან ამორჩეულთა პატარა და აგრესიულ ნაწილს. მათი დაკარგვა ენანებათ, ამიტომ იქცევიან ისე, როგორც ის მათი ამორჩე მან გახარიამ რო თქვა, რომ ჩემი ამორჩეველი ჩემგან არ ითხოვს სირბინს. კარგი მოტივი იყო რა მხრივ. ესე იგი, ამათი ამორჩეველი დანარჩენები, ვინც ქუჩაში არიან, ამათი ამორჩეველი ქუჩაში ყოფნას ითხოვს, ხო? და იმხოს რომ ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის და მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად რაღაცა პატარა აქტივობები აქვთ 10 20 30 თუ 200 ადამიანი, ხო, კლებადი ტენდენცია, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში ოდნავ მეტი ადამიანი გამოყავთ თუ არის გარეჩარება, თუ არიან აქტორები, რომლებიც სიტყვაზე ანუ გამოდის არახაზარაძე ან გვარამია სცენაზე, არამედ გამოდის რომელიღაცა ევროპარლამენტარი და ამბობს იმას, რაც მოვისმინეთ. ამ შემთხვევაში აი პროცესის გაგრძელება წლის ბოლომდე როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ანუ ჩვენ დაველოდებით ევროპარლამენტარებს, რომლებიც ჩამოვლენ და აქ აქციებს წაუძღვებიან, თუ ამ ლიდერებს აქ საერთოდ დამიშნულებს თან, იმიტომ რომ თითქმის ყველა კოჭლი იყო. გაუჭირდებათ შენარჩუნება
ვიმეორებ ისევ საფრანგეთს მაგალით მათ ძალიან კარგად ქონდათ გაწერილი რა უნდათ როდის რა აქ არაფერი არ აქვს გეგმას ეთქოს ამდენ ხანია მოსახლეობა გეგმა არ აქვს ისენიც კი ვინც ქართული ოცნების მომხრეები არ არიან ახლა ქუჩაში საზოგადოებაში იცი ხო ისენიც ძახიან რომ ეს ოცნება კი არ ვარ გამა ესენიც კიდევ უარესი არიან შეიქმნა დეფიციტი პატივისცემის დეფიციტი ინტელექტის დეფიციტი აი ესეთი დეფიციტები შექმნეს და ეგაა პრობლემა იმიტომ რომ ყველა ქვეყანას ჭირდება ალტერნატივებში ცხოვრება. არ შეიძლება უალტერნატივო იყოს და ну ალტერნატივებზე ჩვენ გვისაუბრია ბევრი გავყოთ ოცნებაო მე ვიძახი მაგრამ ну კიდევ არის დღეს შეიძლება აღმოჩნდეს ქართული პარლამენტი მაშინ ოპოზიციური პარტიები კიდე იყვნენ პარლამენტში და თუ ეხლა უარი თქვეს ამათმა ну ჩვენ დავკარგავთ ოპოზიციური საპარლამენტო მუშაობის არც გვიპოვი არასოდეს მაგრამ ოპოზიციური საპარლამენტო მუშაობის კულტურა არის შესამუშავებელი რომ ოპოზიციური პოლიტიკოსი შეეჩვიოს იმას რომ უნდა დოკუმენტები ამოიღოს იქ ნახოს ხარვეზები ამ ხარვეზებზე ტრიბუნიდან ილაპარაკოს იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებს არ გვაქვს იმასთან წვდომის საშუალება რაც აქვს პარლამენტარებს გამოიყენონ ეს საშუალება და საზოგადოებას მიეწოდონ ის რაც ოპოზიციურად გაწყობილ საზოგადოებასაც ჭირდება. და ბრიუსელის დამოკიდებულებაზეც ვისაუბრეთ, გარგულისხმობ იმ ევროპარლამენტარებს, რომლებიც აქ ჩამოვიდნენ და ეს განცხადებები აკეთეს რაც აკეთეს. თავად ევროკავშირის ხელმძღვანელობის მხრიდან ახლა არის ცივი და კრიტიკული მიდგომა, მაგრამ მას შემდეგ რაც პარლამენტი შეიკრიბება მთავრობა დამტკიცება, გარდაუვალია პარტნიორული ურთიერთობის ნორმალურ რეჟიმში გაგრძელება, თქვენას ფიქრობთ? რა თქმა უნდა მთელი მსოფლიო გასუსულია ახლა და ელოდება ტრამპის. სად გადახდება ეს ტრამპი? მისი დღეისთვის ცნობილი დანიშნები ყველა არის ქორები. ეს ქორები ყველა მობილიზებული წავა ჩინეთის წინაამდე. ჩვენი მთელი პრობლემა ევროპასთან ურთიერთობაში ეგზის არაერთხელ თქვენთან გვისაუბრია უბრალოდ ვიმეორე ჩვენი მთელი პრობლემა ის ორი იდიოტური კანონი ნამდვილად არ არის იდიოტური იმიტომ რომ ნუ გახადეს თემად არის ჩინეთი ჩინეთის გამო გვებრძვის ამერიკა ამერიკის ხათრით ჩადგა ევროპელები ჩადგნენ საბრძოლო პოზაში. და თუ კი აი კი ბატონო აი საუბარი რომ გავაგრძელოთ, ახლა თუ ბოლო განცხადებებს გავათვალისწინებთ ევროპელი ლიდერებისას, როცა ისინი საუბრობდნენ რომ საკუთარი თავი ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ტრამპის არჩევის შემდეგ, ანუ შესაძლოა რომ ამან თვალი აუხილოთ მათ იმაზე რომ რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს სტრატეგიულად, ახლა განსაკუთრებით გამოაჩინოს ჩვენი როლი მათ შორის დერეფრის თავაზრისით და მაგაშივიან ახლა. და შესაძლოა ეს ურთიერთობები შეიცვალოს. სუვერენიტეტი განკითდეს საქართველოს გავლით, მოდი ესე ვთქვა. ღმერთო ქნას, მაგრამ ევროპულ სუვერენიტეტს ბევრი დასტირის. აი YouTube-ზე უცხოელები რომ ევროპა დაკარგა დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების უნარი. ხო, მაკრონის ცნობილი ფრაზაც ყველას გვახსოვს, აღარ ვიქნებით ამერიკის ვასალები. ხო, ბოლოსდაბოლოს საფრანგეთის პრეზიდენტმა თქვა ასეთი რამე. და ამ გერმანიის აყვა. კი ბატონო. მე ისევ გადაატრიალეს. არ შეუძლია. იქ მიზეზები ძალიან გრძელი სასაუბრო თემა. არ შეიარაღება არც ფინანსურად, არც უამრავი ფაქტორით დამოუკიდებლად ყოფნა უჭირთ. ჩვენ მაშინ ევროპა გავთიშოთ ჩვენი საუბრის თემიდან. ამერიკა მთავარ. როდის გვეცოდინება, მაშინ როდის დავინახავთ უფრო სწორად, უფრო ნათელ სურათს მომავლისას, რომლითაც რაღაცნაირად ორიენტირება შეგვეძლება ამ გეოპოლიტიკურ გარემოში. ისევ და ისევ თქვენთან იყო ახლა სტუდიაში ლაპარაკი, რომ იანვრის მერე და კიდეთებ და ახლობის მაგ პერიოდში ალბათ ტრამპიც ნელ-ნელა იმიტომ რომ ტრამპმა დანიშნები კი გააკეთა მაგრამ ამ ხალხს როგორ გამოიყენებს დარწმუნებული ვარ თვითონ არ იცის იმიტომ რომ იმის
შთაგონების ტიპია რა, მუზა როგორიცაც მოუვა ისმა გააკეთოს და არა პროგნოზირებადი როგორც ფულად პროგნოზირებადი მე უკეთეს სიტყვა ვცადე რომ მეპოვნა თორე არა პროგნოზირებადი ისეთ რამეს ნიშნავს რომ მტერს გასაგებია ახლა რამას აყვარელიძე იყო ჩვენი სტუმარი